ჩვენ როგორი ლამაზი კვერცხები გავამზადეთ უკვე. გაიღვიძა და გაბურძგნული ხატავს კვერცხებს. დე, კრასივა? როგორი მონდომებით ხატავს. ძალიან ლამაზი გამოგვივიდა. დე, მოვდივარ ეხლავე გაგაცილებ. ნახეთ როგორი ლამაზია. Мама, подожди, сейчас подписчикам надо улыбнуться и помахать. Сейчас. Всем привет! Громче! Всем привет! Молодец! Вот такая у нас жизнь. Но это не деревня, это просто мы в гостях. Просто так выглядит всё. Выглядит как деревня, но это дом, как обычный город. Скоро Алиса приедет. Вот я оставила ключи, чтобы мама открыла дверь. И вот так. Я всех вас люблю. И всем пока. Привет. Пока. Привет. Что? Что она сказала? Кто она? А? Кто она? Ну, Лаура. Лаура? Лаура сказала, что через 5 минут вернется. Кто? Лаура. Алиса? Алиса нет, Лаура. Иди прогуляйся. А? Уха? ალექსანდრა მარტო მიდის ეზოში. მიდი, დე, მიდი. დღეს ჩემს დაქალთან გამოვედით, ვაკეთებთ პასკები, უნდა დავაცხოთ ერთად, ყველამ ერთად და ალექსანდრა აკურატნა. დავაი, იდი, იდი, ზაიკა, ნი ბოისა. ჩემი პერანგი შემოვაცი, იმიტომ რომ კურტკით ძალიან ცხელა. თან ფრთები რო უკეთია. მიდი, დედიკო, მიდი. Что такое? Паутина? Вот поэтому не трогай, иди сама. ვგიჟდები ამ ეზოზე. მთელი ჩემი ბავშვობა აქ მაქვს გატარებული. ჩვენ იქ მხარეს გზის მეორე მხარეს ვცხოვრობდით, ჩემი დაქალი აქეთ და აი აქ სულ ვიკრიბებოდით ხოლმე და ვითომ Spice Girls-ის გოგოები ვიყავით, ვთამაშობდით, მომღერლები ვიყავით, ყველას დაყოფილი გვქონდა. ვინ ვიყავით. Александра, тебя Лаура зовет. Привет. დედიკო. თუ მჯეროდეს ჩემი შვილი რომ ამ ეზოში დარბის. Заходи, там можешь огород посмотреть. Поиграйся. Скоро Алиса придет. ხო. კი, კი, კარგი. Ничего.. დღეს ძალიან კარგი ამინდი გვაქვს, ვაი ჩემ კოციკ. ძალიან კარგი ამინდი გვაქვს და ეხლა გოგოები ვიკრიბებით ჩემს ერთ დაქალთან, ალექსანდრეს ნათლიასთან, ელეჩკასთან და ჩამოვალთ ეზოში, სავარაუდოდ ბავშვებიც გაერთობიან. მარტო ჩვენ ხო არ გავერთობით დედები. ხო ცოდვები არიან ესეთ ამინდში ბავშვები. ხო და ჩამოვაცინცულებთ მეშვიდია მე მგონი. მეშვიდის პარკში კი ბატონო. ცოტა ქარი კი არის, მაგრამ თბილა. ხალ ცუდი ამინდი იქნება. აუ მოკლედ ამ ამინდს ვერ დავადგი თავი და ბოლო რა. ისე უაზროდ არის. ვაიმე ბაიძამდე. Глаз что-то попало. Из-за ветра. Из-за ветра покажись. Ну-ка покажись. Все хорошо? თვალში რაღაც ჩაუვარდა. Пойдем, моя красавица мамина. Кто мамина красавица? Я. Морская быстро выходит. Морская быстро так выходит быстро. Да. გუშინ პასკები. იცით რომ დავიწყე პასკების გამოცხობა. ძალიან კარგი პანეტონე გამომივიდა უგემრიელესი. ძალიან კარგად ამოვიდა ცომი. ვიცი და რავა. ალექსანდრა მას დაამტკიცა. თუმცა, როცა დავიწყე კრაფინების გაკეთება და მქონდა მე კრაფინები გაკეთებული და სხვათა შორის ძალიან კარგი გამომივიდა. ეხლა ისე მოხდა, რომ ჩემი კრაფინები კრახით დასრულდა და ვერაფერიც ვერ გავაკეთე. უი, მე რა შეყვარელია, მანქანის სუნებს თუ დასაკროვებს თუ რაღაცეებს ყიდის. Хорошо? Да. Очень хорошо, вдвоем катаемся. Вдвоем. Макияж. Нормально макияж? Очень красивый макияж. მე და ალექსანდრა ესე ერთად ვკატაობთ საქანელაზე. საქანელაზე. ჩემი ლამაზი მაკიაჟი აქვს გაკეთებული. ჩემი დაქალი. Хорошо? Да. და ჩემი შვილი სულ სადღაც გავდივართ, ეხლაც ჩემი მამიდაშვილი, ჩემი სიძე ბავშვები გველოდებიან ქვევით. მივდივართ ავჭალაში ჩემს მეორე მამიდაშვილთან და დღეს იქ გავატარებთ ალექსანდრუშკა, აი ეს ლამაზ ლუქზე არის, ძალიან დიდი გარშისცვიტება, მაგრამ დღეს კაი ამინდია. ხო და მე აი ესეთი გაჩეჩილი. А, яички не взяла. Ай, ладно, хорошо, ничего страшного. ლოდინის რეჟიმი ჩართულია. იდი დავაი სახეცი. Привет. ბებოს ხელი დაუქნიე ლილე. დაუქნიე მზეო. აბა. ხელი დაუქნიე, გამარჯობა. კოცნები გაუგზავნე. მუა! მზეო ბებო, კიდე? მუა! გაუკეთე. აი ესე, ხო? მე მაკოც. უი, მე მაკოცებ. ბუმბუხა მოიცადე, აბა ერთი წუთი რაღაცა უნდა. ვაიმე, როგორი შეყვარელი ხარ. ლილე, შენ როგორი ლამაზი ხარ, გოგო. ლილე. სად არის ლილე? სად არის? არ არის ლილე? წინ გაუცი ხმა. არ არის ლილე, სად არის ლილე? გაშტერდა. გოგო ლეშ აკეთებ, გოგო. შენ აკოცე ნანას, აკოცე. მე მაკოცე, მე მაკოცე რა. ექავება, ეწყობა თუ ლილე, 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 აკოცე. აი, ერთი მაკოცნინე. აი ეს ბაჭიები მოგვეცი აქეთ. ნახე, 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 ლილე, ნახე. ეცა ვინები არიან? არ მოწ, არ მოწ. ესე, ვაიმე, ვაიმე, სულ გადააყირავა ყველაფერი, ლილე. ეს ალა არ მოაძრო. არა, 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 всё, მოდი. მოდი, მოდი, გადავ. აი, წადე. მოდი, მივცეთ, მივცეთ. მივცეთ ლიზას. აი! აი, ბაჭია. ხო? აჰა, შენ კაცო. აი, მე როგორი პატარა კვეცია. აი, აი, აი. ვაიმე ჩემი ლოყოჩა ვინ არისო? ტკბილი. ვაიმე ლიზა აფუჭებს. უნდა გააფუჭო? მაგისთვის მაგეცი? ეს ვინ არის ეს გოგო? ეს გოგო ვინ არის? ეს ვინ არის? ისმის ანგელოზთა სიმღერა. ალო, ალო, დაურეკე, ბებოს დაურეკე, ბებოს. მომეს. ალექსანდრა და ლაზარე საქმეში არიან, თან ერთ ვიდზე რო არიან. ზუსტად. ვაიმე, კაზაჩოკებით რა ხდება? ყოჩაღ ალექსანდრა, ყოჩაღ ლაზარე. ერთმანეთს რო ეხმარებიან, რაღა ოქნა. ყოჩაღ! Ау. Он червяков там в руки берет и туда куда-то ложит. Ну ты тоже возьми. Я боюсь. Не бойся. ნუ გეჩინია ალექსანდრა. მიდი შვილო რა გენაღვლება ზარას კაზაჩოკები. მიდი იმუშავე თოხზე. ბარზე უფრო სწორად. რა იპოვე ლაზარე? Там червяки он просто. მაჩვენე. ბა, ფუ. А я не помогаю. და ქათმებს უგდებ? იქ ინდაურიც მოძრაობს. Александра, обувь, Александра, дочь моя. Мама, как еще? როგორი მშრომელი ბავშვები ხართ? როგორ მშრომელი? ე გამახსენდა. ო, ო, იპოვეთ? აღარ შეგაშენეს, კაი? სად არის? ის რო აჩვენებს სად არის. ეს არის? ხო. ნახე უთხარი ალექსანდრა, აი. აი. მოდი აქ. დედა, დედა, დედა რა მაგრად წელავს. ეს არის? Дед, тоже возьми, потрогай. Ну, я боюсь. Да. მაგარ საქმეში არიან. მაგარ საინტერესო რაღაცეებს აკეთებთ თქვენ. აი ახლა. აი, კიდევ თუა. მიდი, მიდი. აი, შო. იქით ქათმებს უყრის. მამა, აბა ლილა შავ გიოს შავ. უთხარი შენი შენი ლილე. Ты куда? Иди сюда вверх. Александра! Александра! Знаешь, я в детстве один раз как укатилась вот с такой горки. С какой? Вот с такой. Иди А кто? давай. Я. Давай, Дальше всё, дуй. что? Нельзя, да. Давай, иди. И что? Ой, ты что, фингальчики у нас были. Какие? Давай. პოვლა არის გიო? არის? იპოვა, ნახე. რა მაგარია. ჩამოსვლა და ფოტოების გაღება. არ გახვიდეთ, შეიძლება ძაღლები გამოცვიდნენ მან. ესე? რაღაცა დავინახე. და გაგ. არ არის ხო? რაღაცა დავინახე. გიოს მანდ არა, დედა რამდენი ანტენები აყენია. სად ხედავ? აბა. აი რა ვიპოვე, დე. უნდა დე, წამოდი, αλექსანდრა. Зачем? Пойдем. Здесь нету, в другое место выйдем. ორი, ნახე როგორ მოეწონა ამას ბუნებაში სიარული. სამი და პოსტერში ამაზე მის პროგნოზით სავლება გვავიწყდეს, რომელსაც გამბუნდუ. როგორი ქარია ღმერთო. და ისინი ჩასულები არიან იქით. ვაიმე.. კაი მანქანაში ვზივარ, თორე მოგვადგნენ. აგერ ერთი, მეორე. იქით რო გაეკიდა. ვაიმე. რა საყვარლები არიან. მიტუნტულებენ. კრესტიკი, ნოლიკი. ო მე მოვიგე. უყურე. რას ეძახი კაჩა? არც წუთით. ერთი წუთით. ორი წუთით. კაჩა ახლა ზარე მოიგე. ეს ხო მოგებულია. აჰა. ვაიმე იქით მიდიან მაინდა-მაინც. მე ხვალ ლაზარეს დაბადების დღეა. ეს ალექსანდრამ გადაიღო. ლაზარე რამდენი წლის ხდები ესე იგი? სამი და. სამი? ეგ რამდენია? ექვსი. ექვსი, ბიჭო, რას ქვია არ ვიცი. Ему пять? Шесть будет завтра. Ему пять было. Сейчас да. Совсем малолетка. А ты же у меня старая. А я не старая. Александр. ერთი წუთით. Интересно, кто выиграет? Მიდი აბა ლაზარე. А я уже пять раз выиграла. Ах ты хитрая моя. Он такой малолетка и Да. Я старше. Я აბა მიდი ლაზარე. მიდი ალექსანდრე. Я выиграла. Потому что ты хитрая. ჩვენთან იქნებით ცოტა ხანი. ჯერ უნდა ეს არა, მერე ზეთში და ცოტა წყალში უნდა ჩაშუშო კარგად. ხო. ფერი უნდა შეიცვალოს, უნდა გაყოფილდეს, მიხვდები შენ და დარბილდება. ოღონდ რო სადამდე უნდა იცი? ყურე ახლა. ეს არის თავი. ეს არის ბოლო, აი კარგად უნდა წყდებოდეს, ეს არ ვარ. აი აქამდე ვარგა. ხო. ო რა მაგარია. აი ეს ძაღლები დაგვყვებოდნენ სულ კუჭში, აი არ მოგვშორდნენ. ჩვენ კიდე მე კიდე ეს რა ქვია, ეგ ძაღლები რო დავინახე გარეთ ვიდექი, კაკრას ვიღებდი და ისე შემეშინდა შემოვარდი მანქანაში. მაგრად ავდივართ. ალექსანდრასთვის შოკია, პირველად არის ესეთ სიტუეიშენებში. ვაი დედა. აუ ვეღარ ვხედავ. რას ეძ? ვაიმე. აუ მაკ რამდენია? აუ რა კაია. Вот так. Вот. აი მე თმები გამომედო. წავედით, ვეძებოთ კიდევ.